Kamar jobu da sebze hiç demel sa CSS süde uga gutel nomer tutmete. Ami de uga gutel şey yok sen trokur şey gutel da uga sakutari scroll bari. Anu şey gutel originali scroll bari dizayni sakutari. Es uga uga gutel pirol uga gutel or circles şimdi web kit. Nadgan. İgi un xanda çer ara trokur selections. Şimdi uga gutel scroll bar. Aku tutup siganes. Sel magalat. Vako bir tamas. Scroll bar sum batept. Thumb. Ratsaris. Es natris peri khazi. Razets ma usua klik ept dava tarif taket egit. Amas amis pers tut tept ekha. Ponze. Draw it was gray. Am natris peri. Da mouse gada tarabisas, anu hoveris dros. Gaxtes muki natsrisperi. Tavidan şeyizdeba ar mushaobdes gaxsnat. Ekha uko mushaobs, magram ghila kiro ar khondes mititebuli ak. Saertsot gakreboda. Imushaobs, mara gamkralia. Anu tu davitsqert amaze mushaobas, qolaperi unda meutsot qolagodi. Anu thumbi maits unda iqos mititebuli ro gamuchtes. Ekha uko chans aktivit vatarevt. Ეხა უბრალოდ შეგვიძლია ესენი მოამრგვალოთ. ათი პიქსელი. და ჩვენ გვაქვს საკუთარი scroll bar-ი, რომელიც ჯობია აქამდე რაც იყო იმას. კიდევ შეგვიძლია ღილაკებით დავამატოთ, მაგალითისთვის ეს გავზარდოთ 20 პიქსელი. რადიუსი მოვაცილოთ. იბატონო. Ახლა დავამატოთ, ღილაკები რომ დავამატოთ, წერტ. ჯერ პირველ რიგში ბარემ დავაკოპიროთ, იმიტომ რომ თავიდან ესე იწყება. Hover-ი არ გჭირდება და thumb-ი. Და scroll bar-ის შემდეგ წერტ. Button ღილაკი. მაგრამ რომ მოვნიშნოთ რომელი ღილაკი ვინა ზემო და ქვემოთა, უნდა მიუთითოთ ჯერ რომელ scroll bar-ზე მუშაობთ, რადგან საიტებს აქვთ ორი scroll bar-ი, ერთი არის ვერტიკალური, მეორე ჰორიზონტალური. Ანუ უნდა მოვნიშნოთ ვერტიკალური, ვერტიკალურზე ვმუშაობთ. და შემდეგ უნდა მოვნიშნოთ რომელ ღილაკზე ზემოთაზე თუ ქვემოთაზე. ზემოთ არის დეკრიმენტი, ქვემოთ არის ინკრიმენტი. დავწერთ. დეკრიმენტ. ანუ ზემოთ ღილაკზე ვმუშაობთ ახლა. შეგვიძლია უბრალოდ მივუთოთ რაიმე ფერი. დროი წითელი იყოს. მოემატა ის წითელი ღილაკი. Და რა თქმა უნდა მუშაობს, ხა თუ დაუკიდებთ ზემოთ ახლა. Border radius-ი მოუმატოთ, რომ ზემოთ ამხარე მომგვალდეს. პირველი ორი არის ზემოთა კუთხეები, ანუ მოვიცოთ რაიმე მომგვალდება. ხოლო შემდეგი ორი არის ქვემოთა ორი კუთხე. ქვემოთა ორი კუთხის მომგვალდება არ აღჭირდება, რადგან წრი არ გვინდა იყოს. Და ხა არის ზემოთ მომრგვალებული ღილაკი. ფერები შევცვალოთ ამასაც. წითელის მაგერ იყოს gray, ნაცრისფერი. და მაუსის გადატარებისას, ანუ hover, იგივენაირი ფერი, ფერი შეიცვალოს ნაცრისფერი. Double tagilakze igive unda gavmeorot, ubralot. Unda chavanatsolot decrement-i increment-it. Increment. Double tagilaki daemata, mara isits igive naeret aris amutrialebuli. Ano es border radius-i 0-ebi unda gadmoitan tavshi. Random kholot kvemote mkhare. მომგვალდეს. მაგრამ hover-ში მივუთეთ ეს, hover-ში არ გჭირდება ესენი. აქ უნდა მივუთითოთ მარტო. ეუბნება. რა თქმა უნდა, ამების მაგერ შეგვიძლია სურათების ჩასმაც. ეს ხდება background-image-ით, background image და შემდეგ URL-ით შეგვიძლია სურათი ჩავსვათ, რომელიც გამოწერილი იქნება და ჩვენ პაპკეში იქნება ჩაგდებული. Magra o video kutusu magas arıksın, zalim magas zildeba.
თუ რა თქმა უნდა დაგეხმართეს შედეგო კუთხილი ან მოგეწონათ, აუცილებლად მოიწონოთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში შეხვედრამდე.